დავიწყებდეთ მოძრაობას მეგობრებო. ერთი აკა გვაჩვენე ლოგბუქზე როგორ მუშაობ თელი ციკლი გვაჩვენე. ხა თელი ციკლი როგორ გაჩვენოთ არ ვიცი, მაგრამ აი აგიხსნით ახლა რა ხდება. პრობლემა კი არა, უყურეთ როგორ არის. ახლა ხო გითხარი, ბაზარი არის ძალიან ცუდი რა. დისპეჩერი მეუნება, დამირეკე თავისუფალი ხარ, დისპეჩერი ბროკერი მეუნება, დამირეკე რომ თავისუფალი ხარ, დისპეჩერი მეუნება, წადი ტვირთი მოასარი, ის მეუნება, ეს გააკეთე და აი რო არ მომბე ხოლმე მეგობრები, რატო არიღებ ხოლმე, აი ზოგჯერ აი სულ აი რეალიაში ხარ ამ დიჟენიებში და ეხლა უყურე, დისპეჩერს რომ მე არ გუპასუხوار იმას, ბროკერს რომ არ უთხრა და არ გავჩედე, მე პიონ ამბას არ მომწეს. ეხლა არ ვიცი ახლა როგორ აგიხსენეთ ეს, აი ესეთ რეალიაში ვარ და ეხლა გაჩერებული ვარ, იმიტომ რომ მოძრაობის დროს ახლა პიონ ამბას და იმას ვერ გადაუგზავნი იმეებს და ამ დროს მეჩქარებო რომ ტვირთი ავიღო და მე შემდეგ იმაზე მოვასრო. ამას უბრალოდ ახლა დისპეჩერი მეუნება, რა ვქნაო ახლა შენ მოასწრებო ვისკონსინში წასვლას, რომ მე კიდე სხვა ტვირთი ავიღო. მე ვთქვი მე რა ვიცი, ჯერ მივიდი. გავაკეთე და აკიდან ბროკერი მაწובה, იქიდან ის მაწובה, ნუ აი ესეთ რეალიაში ვარ. ნუ არაუშავს ეს და ამ დროს რა შევით ხოლმე ვართ შვიდა. ახლა რას ვამბობდი ამ ლოგბუქის ამბავზე, აი მეგობრებო. ში არის აი ესეთი რაღაცა. უყურეთ. აი ახლა მე ვარ Off Duty. ახლა როცა მანქანა დაიწყებს იარს გადავა drive-ზე. აი შემიძლია ახლა მე გადავიყვან on-ზე. მაგრამ on-ს არ ვაკეთებ, ყოველთვის ვაკეთებ, რომ on-ი გეკარტებია ის ძირითადი დრო, რომელიც მე გჭირდება შენ და არ ვსარგებლოთ ხოლმე. აი ეს არის თელი კვირის ნამუშევარი. ეს რა დაგაკდეს ყოველთვის, აი ახლა on duty, ხო რა ვითომ დაკავებული ვარ მუშაობ. ყოველთვის უნდა შეეცადოთ, რომ გაჩერდებით, გააკეთოთ off duty. და მე უკვე ამას რო აგროვებ, შემდეგ იმაზე გადგება რა, აი ესეთი რაღაცა. ახლა მე კი დგავარ, მაგრამ მე რო წავა და აი drive-ია, ყველა drive-ი ჩაერთება. Drive-ი არის ყველაზე ისეთი, რომ ვარკეთდება და ვერ მოახერხებ რაღაცას. ამიტომ ყოველთვის ნუ გაჩერდებით, გააკეთოთ off duty ან sleep. ნუ sleep-ი ახლა ვითომ ნუ გაჩერებულია, მაგრამ იქ ყოველთვის ლავირების საშუალება გექნება. ამიტომ მოერიდეთ ხოლმე, აი ეს არ გააკეთოთ ხოლმე on duty. On duty კი ახლა გთხოვენ, რომ ესე ასაკეთებ, ესე იგი, რო ტვირთავ, რო იქ საბუთებს ვაკეთებ, იქ მიდიხარ, ეს მუშაობაში ითვლება. კი, ახლა ლოგიკურად, მაგრამ საერთო ჯამში რომ მე ტარებაზე და იმაში არ დაგაკეთეს, ყოველთი ჯობია off duty გააკეთე. ახლა თუ ესეთი ინსპექტორი შეგთან რომ მე წინს გიჭამდა რაღაცას, ნუ რაღაცას ეტყვირა. მაგრამ საერთო ჯამში მაინც შეეცადეთ რომ off duty, მე ყოველთვის ვიდროს ყოველთვის off duty მაქვს. ახლა off duty გადავიყვანო, რომ მე უკვე იქ ამას ჩვენ ვაკეთებდით თავიდროზე ქაღალდზე. ქაღალდზე და ახლა ყველა კომპანიას ყავს გოგოები ზიან, რომლებიც ამით კომპიუტერი დაკეთებენ ხომ ამას და ჩვენც აქედან ხელს უწყებთ ამ პროცესში. მეგობრებო, რამდენად აგიხსენეთ ეს ყველაფერი? მძღოლები უცოდ მიხდებიან, მაგრამ ახლა მაყურებლები ვინც არიან, ის შეიძლება ვერ მიხდეს უცოდ, მაგრამ ახლა ჩემთვის თავია მოვასრო. ძალიან მარტივია, დიდი არაფერი არ არის, მაგრამ ხან მეგობარმა თხოვა გითხარიო, მეც ახლა ჩავდე ამბავი. წავედით, ახლა გადავედით იმაზე და ჩვენ დავიძრათ, დავიძრათ და ავიღოთ თვირთი 53 მილში. Continue 1/2 mile to the end of the street, then turn left. The street, turn left. ხარიო, გასაცმენტი აღარ გამიხდა, გაცმინდე და ისე გაკრიალებულია ყველაფერი. იმას ჩემაც შეცდა და შეუდგეთ, შეუდგეთ გზას. წესი 2 საათზე უნდა მივიდე და არ ამგონია ახლა 2 საათზე დაიკეტოს ოფისი. ყველაფერი მოსალოდნელია, რა გადავირები, რა 2 საათზე 3 საათზე, ახლა ნიუ-იორკში და დიდ ქალაქში პრობლემა არ არის. ან თუნდაც კალიფორნიაში არის ხო 4-5 სამსახური იკეთება, აღარ მუშაობა. Turn left on Ford Road.
the street. VHS. რასაც წარმოებენ ამას უკვე ეკონომიური აგენტობა ინტერესი გვაჩვენებს მომავალი უფროსოვეთ. VHS. ალაბამაში აწარმოებენ და უნდა წავიდეს ვისკონსინში. ეხლა ვისკონსინი ძალიან განვითარებული შტატია, სამრეწველო შტატია და საინტერესოა რა მიდის აქედან. At the end of the street, turn left. აი დიდი ხანი იყო წითელი და მე ვფიქრობდი, კაცო, გავიდი არ გავიდე და ეხლა არის შტატები, რომელზე წითელი შეგიძლია გახვიდე, მაგრამ არ ვიცი რომელი შტატები არ ვიცი და მოვიცი თავს ვიკავებ ხოლმე. თუმცა ჩემამდე სანამ გავიდო და ორი მანქანა გავიდა და ამ წითელზე, მაგრამ მე მაინც თავს ვიკავებ ხოლმე, რა ვიცი. პოლიციელის ხასიათზეა დამოკიდებული ყველაფერი. ძიმ აღარ მოდის და უკვე სუსხანერი ხედია, არა მეგობრებო. ტარებითაც ადვილია. ეიტო რომ გასველი რო არ არის, აი ესეთი დაძაბული აღარა ხარ რა, იმიტომ რომ გასველი რო არის, ეს სული შეიძლება გქონდა, ვაი მე კიდე არ გაგისრიათეს, კიდე არ გაგისრიათეს. არ მოსრიათეს მანქანა და ამიტომ კარგია. ეხლა სანამი ვართ, მოდი 1-2-3 კითხვა, 2-3 კითხვას პასუხი დავწერთ. ბატონო აკაკი, რომელ შტატებში გირჩევნიათ მუშაობა? ალბათ მუშაობაში გულისხმობთ შემოსავალი, ხო? ნუ შემოსავლიდან გამომდინარე, ხო ხედავთ ჩვენ, ახლა მე და დისპეჩერი ვცდილობთ ხოლმე, სადაც მაღალი ფასებია. ეხლა ზამთარში რო ჩამოვედი, სუჩილეში დავდიოდი, იმიტომ თოვლი იყო და თოვლში ბევრი ერიდება და ტვიტებს გადატანაში მე ფულს იხდიდნენ. სამხრეთი კარგი იყო, სამხრეთი, მაგრამ თელ ფულს არ იხდიდნენ. მაგრეთ უყურებს. ნუ გააჩნია სიტუაცია გამოდინარე და სამუშაოდ ალბათ ისე, ნუ აი ზაფხულში ალბათ ჩილოეთის სტატებში, იმიტომ ცოტაში სიგრილია და სიცხე არ გაწუხებს. და ზამთარში, რა თქმა უნდა, სამხრეთის სტატებში. ასაკეთებენ და დანჯრეული სახლია და რემონტს უკეთებენ. ნუ მაინც ასე თუ ისე სამხრეთ შტატებში, ვინაიდან სითფოა და ისეთი სამრეწველო რაიონები არ არის, თავისთავად მოსახლეობაც ისეთი მდიდარი არ არის. ვაი, ეგ საერთოდ ნახეთ საქართველოს დრო შეუკიდიათ. ას ჩურიანი წითელი თეთრი წითელი ზოლები. დიახ, მე ასე დავაყენებ, რომ პოლიციელი არ გამიჩნდეს. In 1/2 mile, turn left on US 72 alternate. ცენტრი ვართ რა. ესეთი ძირითადად აი ესეთი სტილის სახლებია ყველა დასახლებაში და ზოგადად აი ხა აი უდაბნოში რო გავარ ნევადაში ხა ცოტა მოვილით და ყველა რო ერთმანეთს იცნობს. კითხვა, ბატონო აკაკი, ვისაძლებთ საქართველოში ხმას? ძალიან მარტივი პასუხი მაქვს, ვინც დაიცავს ქართულ ღირებულებას და ქართულ ტრადიციებს, აი მას მივსემ ხმას.
ასეთ მორწმუნეთ რომ მოგაქვს თავი მარხვებს იცავ წუხაროთ აქ ამერიკაში ვეღარ ხერხე მაგრამ იმ ძირითად ღირებულებებს სადაც სარწმუნება გვეუბნება და რასაც უფალი გვირჩევს იმას მაქსიმალურად ვცდილობ ეხლა რატომაც გონიათ ეხლა თუ მარხვა დაარღვიე და რაღაცა არ გამოგივიდე ესე იგი გზას გადაუხვი ასე არ არის მეგობრებო თავარია გულით გულით სულით და ღირებულებებით იყო იმ ცნობიერების მატარებელი რასაც ქვია რწმენა და სარწმუნოება კაკე გვაჩვენებთ ხოლმე რამდენჯერ დადიხართ ლას-ვეგასში და ატლანტიკ სიტიში და კაზინოებში რამდენიგან ყველაზე მეტი მოგებული და რამდენი წაგებული წაგებული მაქვს და არც მოგებული უბრალოდ დავდივარ კაზინოებში მაგრამ დავდივარ როგორც ექსკურსია და როგორც რა ვიცი რაღაც სანახაოდ ან მუსიკის ან რაღაცის მოსასმენად მაგრამ არადოს არ მითამაშე, არა, კი მითამაშე, ხა თქვა $5, $10 ისე რა, გადა ისე უბრალოდ თორე. ეცეთოთ არ დავდივარ კაზინოებში და არ თამაშობ. ჩემთვის არის ძალიან მიუღებელი თემა. თუმცა ბოულილი მაქვს, ბოულილი მაქვს მონტე-კარლოდან დაწყებული ლას-ვეგასში დამთავრებული. ო, ეს პროვოკაციური ეს არის კითხვა. ბატონო აკაკი ბოლოს როდის შეიგინეთ? რა უპასუხო მეგობრებო. ეხლა როგორ ვთქვა რომ არ შემიგინები რა. ორ შეთხმებს მე ვიტყვირო ვთქვილობ რომ თავი შევიკავე ემოციებისგან. ბოლოს თავველი მარა. თუმცა ბიციტყაობა და დინება არ არის სწორი საქციელი, მაგრამ ნუ ემოცია ზოგჯერ ვერ ვაკონტროლებ. მეც ადამიანი ვარ ჩვეულებრივი, მაგრამ ვთქვილობ რომ ენ არ გავიბინძურო. თუმცა ხდება ხოლმე, მაინც როგორც მძღოლი, როგორც 1000 სიტუაციები ხდება ხოლმე, მაგრამ პირველ რიგში ვცდილობ, რომ ასეთ რაღაცები არ მომივიდეს. ბატონო აკაკი, სატანის გეშინიათ? როგორ გითხრათ, იცით, მეშინი არა, მაგრამ მეშინია, რომ ჩემში ჩაჯდე და ჩემში არ იყოს სატანა. რა თქმა უნდა, ყველანაირად ვცდილობ, რომ შიში ხა შიში ხო რა შიში ხო რა მეშინია რომ ჩემში არ ჩერდეს სატანა და სატანის მოქმედებებით არ ვიმოქმედო აი ეს ამისი მეშინია თორე ეხლა ეგ ქიანი და კუდიანი ეშმაკების და მეების ეხლა ეს უფრო მითოლოგია და მთელი ამბებია სატანა სიტყვა რა არის წინააღმდეგობა და როევძი უფას რა თქმა უნდა ადამიანშია ეს შეგრძნება წინააღმდეგობის და რაღაცა არა რელიგიური თემა, ну რაღაც ემოციას აყოლი შეიძლება წინააღმდეგობა გაუწიოს. Ну წინააღმდეგობა ხო სატანა ის და წინააღმდეგობას უწევს. Да, ის აზრი, რა თქვენ თქვით, რა თქმა უნდა კი. ყოველ შემთხვევაში, აი როგორი პასუხი ვთქვილობ, რომ ჩემში სატანა არ გამოიმარჯოს რა. ეს მასია. ესე ამკითხვი ცოტა მონათესავია. ბატონო აკაკი, რამდენჯერ აბარეთ ახსარებას თვეში? ამერიკაში ვერ ვახერხე, იმიტომ რომ სულ მანქანაში ვარ და რაღაცა, მაგრამ თბილისში მაქსიმალურად ვცდილობ. როცა ვეზიარები, ვცდილობ ხოლმე მაქსიმალურად, მე თვეში 3-ჯერ 4-ჯერ ვცდილობ ხოლმე ვეზიარო და ვეზიარებისი რა თქმა უნდა სინანული ცნობით მიმართა უფალს და ახსარებასაც ვაპარებ. სამწუხაროდ ეს ამერიკაში ჩემი ცხოვრების წესი მაგის საშუალებას არ მაძლევს რა. მაგრამ საქართველოში როგორც კი ჩავდივარ, ეს ჩვეულებრივად ძალიან აქტიური ვარ მას თემაში. რაღაც ასეთი საშრობის აწარმოებებია და მას საინტერესოა რა უნდა ავიღოთ. კარგით მეგობრებო, მოდი ეს კითხვები დავამთავროთ ჩვენი ისა და მივიდეთ ახლა ჩვენ საწარმოში. საწარმოს ქვია იუატუა. დეკატურის დეკატორია დასახლება და იმის გვერდზეა რაღაცა საწარმო. დეკატურ. მოვედით ამ პატ
პატარა დასახლებულ დეკლარაში და მე უნდა გადავიდეთ დინარეზე და გონი кай ხედი გამოჩდება. Turn left at the turn. ამ დინარია, მაგრამ ვერ წავიკითხე რამ დინარია ეს. ხალ კანალი არის. გასართობი ადგილებია ეს ეთქვა ზაფხულში. იარქნები და პატერები ცავსე. გარაჟი რა პატერები სადგომს რა ქვია? ნავსაბუდე. ტები თუ რა გეიხლები. ეს ჯგუფი გაზაფხული მოდის და უკვე მოდიან, გუნდებიან. Willis Lake. А, тба ყოფილა, тба Willis Lake ყოფილა. აგერა წერია იმას. Lake. ის ყოფილა, тба მე კი დინარე მეგონა. ახლოს მოვახლოდით, ახლა უკვე მონიკას აღარ მოусმენ და ჩავთე უკვე ტელეფონის, ანუ მარგარიტას პროგრამა. ასე რომ მეგობრებო, ახლა დაიწყებს ეს მარგარიტა ლაპარაკს და არ გაღიზიანდეთ. მარგარიტას იმედზე ვართ, იმიტომ რომ ამას სხვაგან მივყავა რა მონიკას. იქო ზუსტი მისამართი ვერა იყო იმ ტრაილერი GPS-მა. ამიტომ ისევ ტელეფონს გავყრებით. ამ ბროკერმა ტვინი შემიჭამა რა, ყოველ ხუთი მიხვედი. უკვე ბოლოს ანკანას ვატარებ და მაინც ვერ ისვენებს. ეთქო როგორ არის ბროკერს ყავს კიდე პატარა მოადგილე ბიჭები რა. აი ისინი მიერე გამიწინი წაიღეთ. მოვედი. აი გეთქვა აი საწალი ვარ დიზი და ჩერკვა. აა მონიკას გამოსვლა. ესე იგი მამოწმებს რა ბროკერი სანამ გონია რომ წარილი არა ვა და რომ მივარ მე მეთქვის იმ პიოს ნამბას რა პიო საქმის ნომერს. ე ადრესს ავთქვი ხო წეღანას რო ტვიტები რო სამუშაოები რო არ არის ეს ძღოლები და ეს კომპანიები. ტვინი არ დაკარქოს ეს რა ტვიტი და ბროკერებსაც არ ჯერაც და ესეთ კატა თაგუბანის მომენტები ხდება რა. სავარაუდოდ აი ეს საწარმოა რა. აი დიდი. ა ორი შენობა ერთი მარკეტო. აი შენობა რა არის ნეტავი. Continue on Bimgarrett Road for 3/4 of a mile. გადავიაროთ. აა ეს ახალია, ახალი რაღაცა აშენებულიო, რა ქვია. ესეც არა, ესეც ახალი აშენებულია. ბიზნესებია, ჩვენ იქით აი ესე გზაზე უნდა გადავიდეთ ზემოდან და აი დროშა რო კიდე ამერიკის ეთქვა მაგია, აშენება. გამოდის იქიდან.
In a quarter mile, turn right on the Endeavor Way. In a quarter mile, your destination will be on the left. Your destination is on the left. Ხომ, აი ზოგჯერ ნომერს გიგზავნია, შენობას აწერია, მაგრამ ორი ვერტატაა რა და ჩემი აზრით აი ეს ვარიანტი იქნება და ნახოთ აბა. რა გამოგვივა? ო, ვეკარქება დრო არ და ვისკონსინში ყადრენა წავიდეთ. აი, აბა რა ხდება? არა, დრაივერს აი შეთხია. სწორად თავ არ მოვიდა და არ ვიციო. აა, ნახეთ, აი, ვაი, რა უნდა წავიღო? სამხედრო რაღაცებია. პატარა მანქანები. დააჭირე თუ რაღაცა და მოვიდეს მან. დაავის. ო, ესე საინტერესო რაღაცა მიყვარს, ნახეთ მეგობრებო. სამხედრო რაღაცები თუ რა არის ეს. ესე ვასტრები კი მითხეს, ეს უნდა დააბაო. არავინ არ არის მოსული, მაგრამ აგერ მსგავსი პიოს ნამბი ნომერებია და იმის მიხედვით ეს ის სწორად არ მოსული, მაგრამ წერია თუ ვიდეოს გადაიღეთო დაგიჭერთ, მაგრამ არავინ არ არის. ალბათ მოვალ გას. ეს კარები. 11-ა მიდიო და 8 სტრეპი უნდა კონდეს მზათო. ვიცემენო და დააყენო 10-ე ნომერთან. ჩვენ ახლა მაგამდე 8 სტრეპი სტრეპი კი გვაქვს. იმდენს რომ დაგიტოვის ეს, რა კარგი რაღაცა ამიკეთეს იმდენს. ჯუმათ ვიღებ რა. სამხედრო რაღაცები მიმაგა რა ვიცი თან წერია დაგიჭერთო ისე რომ თუ გადაიღებ ჯერი მეთქე ეს მისამართი რა არის მეთქი რა თუ არასწორად არის მეთქი და ხო რა ვიციო თვითონ ბროკერებსო და მაინც ამ მისამართს აძლევენა რა ან თავარი ჩვენ მოვიდით ვაიმე მანქანა გასგავს ასაც მე
აი მაგას მე მივხედოთ, ახლა მოდი სტრეიტები ხო გვაქვს 6-2 ცალი უკან მაგ და აი რაღაც იმ დროს ხო დამიტოვეს, აი დამჩა, აი შეიძლება გამომადგება ახლა აი ახალ სტრეიტები მაქვს, 2 იქა მაქვს. კიდე 4 დავამატებ. 3 4 5 ოკეი, აი სუნია აა ზამსურზე არ დაიწყე ვენ ჩხოლს. აა დრო არ მქონდა რომ გამენიავებინა. ეს ავიღებ და დაუბდე ფიქ. თვითონ სტრეპე კიღე ესეთი $25. 6 დამიტოვეს $120. აა ხუმრო. ე, ნეტავი ასე ფული ვარდებოდი საერთოდ. ეს ასე. ეპობა ის მანქანები რომ და შეიყვანო. მე ამას დააბავენ რა. ეგმომენტია. და ზაბა სუნი არის კიდე. აი არის რა. ე ბუზები როგორ დაფრინავენ ეთყვან. შემოჩნე რა ხო. ნუ რაც, რაც არის ეგ არის რა. იმედია დაგტუთოა. ესე იგი მეათე ის გვინდა დოკი. მეათე სად არის? ნიმა ჩურის არის თავისუფალი. არა. მან მიუწია ჩესაუთები. ზღვა ყოფილ აგერმიათე ჩვენი. მივაყენოთ აგერ ჩვენი მეათე დოკი თავისუფალი ყოფილა. მეგობრებო, დრაივინგი ხო არის, გავაჩერე და ისე ოფზე გავაკეთე. აი, ოფზე. აი, ეს ონზე არ უნდა გააკეთო, რომ დრო არ დაკარგო. აი, ეს როფუკის ამბავი. დანარჩენი ახლა შევამოწმოთ როგორ გავაკეთეთ. ეს ბოგლები არავის არ აქვს გაწეული, მეტყობა, არ ითხოვე. არც მოუთხოვიათ. ამას მაინც დილობის გულითი დავაყენე. ესეც ასე. მივიდეთ ახლა ადამიანხა. აი ეს მანქანები მაშინ აჩიკე. ენჯერი გადავიღე. აი ჯიპებია რა, სამხედრო ჯიპები თუ რაღაც. სადაც მივთხენი მანძილი გვა გასავლელი ნახოთ. ეს რენჯერები, ეს ჯიპი რენჯერები უნდა წავიღოთ. კობია, ვისკონსინი და რამდენი გვექნება გასავლელი. კობია. Turn right on Northwest Endeavor Way. 786 მილი. 786 მილი 12 საათში წესით უნდა გაიარო, გაუჩერებლი. ახლა რომელი საათია? ახლა არის აუჩი 2 საათი თუ დამთვირთეს. წავედით 6 საათი 7-ში. წესით ლოგიკით და იმით უნდა მოვასრო რა. თუ მე როგორ მომეტია ყურეთ, ის ამბავიც არის. ეხლა მე მაქვს დარჩენილი 6 საათი ტარების. თქვათ 6 საათი რო ვიარო, 6 საათში რო გავიარო 300 მილი. მე დილით ისევ თუ გადავაკეთებინე და წავედი, მე 400 მილი მექნება გასავლელი და უნდა მოვასროთ 2 საათამდე. რა, 2 საათამდე თუ ვერ მოვასროთ, აღარ მიმიღები და უნდა გადავიდეს მე იმაში. რა ქვია? ოშაბაც. მე ჩვენ არ გვაცხოვრთ, თქო, 2 დღე გვეკარგებ. მოვასროთ, მეგობრებო, როგორ ფიქრობთ? ვიქტორინა ჩართულია. თუ ვერ მოვასროთ, რაც, რაც არის ეგარი. თავს ვარ მოვიკლავთ. თავი ახლა ამათმა თავის დროზე დაგტვირთო. ახალი რენჯერებია რა ეს, სუნის კიდკას. აი, ერთ კარებს დაკეტოს რომ დავიწყებ მე გაჩვენებთ. გადავხედე გუგში რა, მისამართი და დიდი ის არის რა, ტრაქტორების და რაღაც ტექნიკის მაღაზია და ეთყობა იქ უნდა მივიტანოთ. აი, შეიძლება 86 მომენტი.
შეესწრებს. ეს ტიპი დადის და ამოწმებს ყველაფერს, ეს საწყობის თანამშრომელია. ეს ბანკანა დაატვირთეს და წავა. მე ცოტა ადრე რომ გადმოეტვირთათ იმას ჩემთვის, მოასწრებდი ყველაფერს. ეს არის ეგარი. ფაქტობრივად ეს სამუშაოს პროცესია რა, ასეთი რაღაცებიც ის ყოველთვის უნდა ვიყო მზად. და რა თქმა ნერვები არ უნდა აგვეშალოს. არა, როგორ ამბობე? სახარაშო ჟიზ. ი პალუჩაიც. გინდა გაეცხურება, მაგრამ არ გამოდის, არ გამოდის. რა რომ ყველაფერი აწყობილი იყოს საათივით, მაგრამ რომელი გამოდის? კიდე გაჩვენებთ. ой, карешкетас. карешкетас. მინდოდა მეჩვენებინა ეს რენჯერები, არაუსო ჩვენ. ჩვენ რო გავათ მე ნახოთ, მოჩვენებთ. საბუთები მოგიტანეს და ეხლა გაჩვენეთ ჩვენ რა მიგვახეთ, ცოტა გავწიო წინ და რა როგორი რენჯერები მიყვარს. მიყვარს უფრო სწორად. მეგობრებო, გაჩვენეთ რა მიმაქ. აი ა კოხტა მანქანებია. ჯერები, ჰა? ა კარგია. ამათო თავიანთებიც მომწეს, ლურჯებში შეახვიეს. ეს არ მოეწონათ. აი. რენჯერები 1 2 3 4. ე, ა კარგია, ეს ოფიში კავდეს. აი, ვირება ეხა თვითონ. კარგია, კარგი ცხოვრება. აი მი. აი 300 მილიონი თუ მოვიგე, აი მანქანებსაც დავარიგებ სოფლებში. ტრაქტორები ხო შეკვეთით? და ამეებსაც გავუშვით. დავკეტოთ ახლა, წავიდეთ. წავედით. და ეს თვითონ ჩაეთვება ლოგბუკი 6 საათი და რა უნდა ამას? 95, yeah? This building. So, I can leave it over there. Just leave it and go to office. Yeah, just you see the driver, see? აი გარე რა, რაც მე მომივიდა ის მოვიდა ამასაც რა, სხვადასხვა ნომრები იყო და ძვლებს ეშლება თქვენი. ეცი წვით წავედით მეგობრებო. ინტერესო რაღაცა მიგვაქვს. ეგ არის თავარი რომ მოვასო და რა ვიცი, ნახავ რა ვიცი, ცოტა ეჭიმეპარება, იმიტომ რომ აღმართები და უღეთეხილები გვა გადასავლელი კონექტი. კენტაკიში და შევეცდები, ჩვენ შევეცდებით, გამოვა, არ გამოვა და მოვა ისე იქნება. აბა ყოველას მეგობრებო, ისე სიხარული, ბედნიერება და კარგი განწყობა. მომავალ საინტერესო ვიდეოებამდე.